ჩემს შვილს ლაზარე ჯიბრაძეს ესაჭიროება თქვენი დახმარება. ის დაიბადა თანდაყოლილი ანომალიით. სამი ნეკნი არ აქვს. ამ სამმა ნეკნმა გამოიწვია ხერხემლის დეფორმაცია. მარცხენა ფეხში არ აქვს ძალა. და ის კორსეტი რო უკეთია, გულმკერდზე ძალიან უჭერს და მან კიდე ცალკე პრობლემა ისწარმოქმნა, რომ სუნთქვა უჭერს. იჭერს? ო, არ ხავ. მაქს ტკივილი? ხო. მისი ძვლები ჯერ ხრტილივით არის და ახლა ამ პერიოდში მას გადაუდებელი ოპერაცია მიტო ჭირდება, რომ ახლა ყველაზე მარტივია მისთვის ოპერაციის გაკეთება. რო გაიცდება, უფრო მეტი რისკი იქნება მისთვის და მის ჯანმრთელობისთვის და ამიტომ ჭირდება ახლა ხალხის დახმარება. ჭირდება? ესე დუდუ დუდუ დუდუ. მას ეძახი ის მაქაგა. ვერც ვუცეცავსა და ვერც ლევას მომზე ვერძები. გვესაჭიროება საზოგადოდ კურნალობა. და მოზე 16000 დოლარი და გვაკლია 8700 დოლარი მხოლოდ. იმისათვის რომ ჩემი შვილი ისევ ფეხზე დავაყენო და ისევ ჯანმრთელი მოყავდეს. სადღაც არსებობს ის სიკეთე ყველა სკოლებში, რომ ჩემ შვილთანაც მოვიდეს ეს ისეთი ადამიანი და მას დაეხმაროს.